გამარჯობა მეგობრებო, ესაა სანტრიკ და ჩვენ ვთამაშობთ Find the Brain-ს მე და ნიკუშ. გამარჯობა, მე ვარ უბრალოდ პრონიკა და დღეს რაღაცა ხო იცი, ისე იცოდი რომ შეიძლება მე YouTube-ით წამიშოვეს, რადგან არ მაბსქრაიბებენ. წამოდით, წავედით. არა გამიზიარე. აი ბომბარდიე, ბომბარდიერ უბრალოდ შენ რამდენი გაქვს? 72. რეები აიღე? სემინო, სალმინო, პინგვინო. აუ ბიჭო, ეგ საიდან როგორ გახსნა? ეგ არა. ლოს ტრალალელიტოს დიზელ. ნახე რა არის აქ რა იმალება. ოპა. აუ ბიჭო. ო მაგარ. უ ნახე სად ვარ? It's raining tacos. ეს იცი? რა? From the sky. საიდან გამოტანდი? საიდან დააჭირე? ყვანინი და საიდან გამოტანდი? აა. Six seven. და მე მქონდა 22. უ რა დამიგდო? 5%-იანი დამიგდო. 5%-იანი? შეიძლება ავიღო? შეიძლება ავიღო. ო დავი დავი დავი. ლოს ტიპი ტაკოს. ეგ გვაქვს. ეს ვრცელებაში ეს ქონდა და წამართეს. ლოს ო ჩიხვანინი ტაკონინი კუკუ. 45. აუ კიდე ეხლა დამიგდოს ყველაზე 1%-იანი ანუ no my hotspot-ი. No my hotspot-ი. ოპა! სადაა? დაუნახავ ხალხს. აი ამდენი ესა გვაქვს და იმდენი დოლარი გვაქვს და აი ეს ვიყიდეთ და ვერ აყიდი რა ამ სახლებსა. ხო იყიდეს წმიდში. No my hotspot. მოდი ეს აბი დავათავსეთ. არა! უი, უკვე ჩავარდი? არა, არ ვარ. ნახ ჩავარდი. მალეა მე მელაპარაკა. ტაკორიტა ბიჭოტერა. ბიციკლეტერა. აუ მე არ ვიცი ესა. საიმულაც 1 გრადუსი. კიდევ რა ყავს? კოკოფანტული ფატო. რა კოკოფანტული ფატო. დავიპოვე. ბიჭო, რანაირნად პოუ. ე კოკოფანტო ელეფანტო მოვიდა. მაშინდელი პული კიდე? ხო. ზიბრა ძუბრა ზიბრა მაქვს ეს. ე დაიწყე. აი ბრანტრინი სად ხო არის? მეპეკებია მარტო. სად არის? რა. გავიხედეთო რა მორბისო და აი როტო გაირიტო. კოკო ფანტო ელეფანტო სკიბიდი ოი ემ თიმ ჩიზ. ნუმერო 3 ჩინა. კუკო. სიკრეტი აგიღია თუ ჯერ არა? კურკურს უნდა დააჭირო და კატატინო ტაკონო. სიკრეტი აგიღია თუ ჯერ არა? Is no my horse. მე რო 6 7 მაქვს. საიდან? ე იცი როგორ? აი ეს აუ ეს მარტკა ეს ნეტისა და აღარ აქ იქნებაო. ჯიბრა ძუბრა ძიბრა ლიმი ჯიბრა La super combinaciones. No! Talpa di ferro. არა ბატონო. ზიბრა ძუბრა. ო ეგერია. რა? შვიდი. აა. აქ რა არის შვიდი. ანუ სამი შვიდი. სამი. აუ, ჩავარდი. ეგ ჩემი ეგ როგორც აი აქა და აი იქ რო ისხდე რო აუ, აქ რა უნდა გავაკეთო? აი კაპიტანკო მიპოვე. აა აი ხო, ტიპი ტოპი ტაკო. 7 3 3 7 2 და 3 2 2 3. აა. აუ, ესე იგი 1 2 6 6 9 9 10 13 14 15 მალე მალე იქნება კიდე. 18 20 21. აუ, ეხლა 7 ხო არა? მალე ბიჭო 6 წუთია. აუ, 102 გავაღოთ. 3 7 მას მინდა დავბრუნდე უკან. და ვიპოვე. ვე. მინდა დავბრუნდე. ო. აი ქართლელი ხარ, როგორი ჩვენი კილო გაქვს. ხო, ქართლელი. სოფელი არ აკითხო. 1 გრადუსი რამდენი იქნება? მე ვუთხარი ორივენი რო ავიღო, რამდენი აი კიდე ვიპოვე. 4. ესე იგი 7 მშობელი წერს ეხლა ეგრეთ რომ მეო გოგონებს ჩემი გოგოს მშობელი წერს რომ მე ქართულ ენას წავაწოდი ესეთიო გოგონაო ჩემი შვილი რო დგება და ქართულში ყვებაო ბიჭებიო დასცინიო რა მოყოლის პრობლემა აქვს და ბიჭებიო დასცინიო. ე, ნახე. კარკერ სასახუო. კარკერ სასახუო. მარიამი ადგეს და მთელი ბიჭები მოკლავდნენ და მარიამზე დაიწყო სისრი და დაკონკრეტება არ უნდათ გოგო და ანუ რა გამოდის რომ ერთ-ერთი მშობელი რომ ყველა ბიჭი დასცინისო? ანუ დაკონკრეტება არ უნდათ და მე თუ ჩემი შვილი დასცინის პირადში ხო უნდა მომწერო და არაო ესო კონკრეტულად არ ვთქვი რომ ბიჭები დასცინიო. აი მერე ისე მასტერები უთხრა იმას აპრილში. აი აი შენაო არ ქარებს დაიანო და მიხდები სოფელი არ აკითხო და შენ რა იციო და იებელია ვაიმე რა ეგ არ ვლაპარაკობდი შენ ახლა არ გაიგო და მიხდებ რა მე მეუღლე ვარ მე გაფიქრებიო იცი რომ ეგრეო და მე კარგად იციო ძირწოს ხელი ეგრე იყო გატაშილებული გამოდგნენ სახოლასნერები მერე ის უსას ვიცნობთო ნანას ვიცნობთო. და მერე ბოლოს 20 ლაში და აბა მაშ 3 7 9 4. მე რამდენი მერე და საიდან? საიდან? პამიდორი ჩამოტანილი და ახლა საღოლაში მიდის ბიჭები ერთი გორელი იყო და მეზობელი აყანინებდა და რომ აა ეს ხო თუ რამე მოხდება ვინ ყველაფერს იცი და სხვა არ იყავს რა და ბუდაყველი ჩამოიტანა და 50 ლარი კილო ყველი და სულ სათეურ დააყო. უა! ბოლო ფიგო. საიდან შეხვედი? საიდან შეხვედი? საიდან შეხვედი? ჯაქო სპამებენ. მერე შენ შვილს აკითხე შენი და შენი აზრი შენ. ნიკოლოზ მარიამი აუ 10 წუთია. ნახოთ ის.